22 წელია ვმუშაობ თმის გადანერგვის სფეროში და ის წარმატება, რაც დღეს დიამედმა მოიპოვა, დიდი შრომის შედეგია. ჩემი პაციენტების უმრავლესობა დღეს ჩემი კარგი მეგობარია. ჩვენ მივდივართ წინ, ვნერგავთ თმას და სიახლეებს. ჩვენი პროფესია მარტივი არ არის, მაგრამ ჩვენ ის ძალიან გვიყვარს. საოპერაციოში პაციენტზე ყველა ერთად ზრუნავთ. არ გედგინებათ, არ დაიღლებით, არ მოიძღენთ. ოპერაციის დროს დაძაბული არ ხართ. უყურებთ ტელევიზორს, უსმენთ მუსიკას, ასევე პასუხობთ ტელეფონს. ან საუბრობთ ჩვენთან, რადგან გვიყვარს პაციენტთან კომუნიკაცია, შესაბამისად არ მოგაწყენთ. აქ პაციენტიც ჩვენი გუნდის წევრია. თქვენი თმის ჰიგიენაზე პირველად ზრუნავ მე. მეორე დღესვე შეგიძლიათ დაუბრუნდეთ სამუშაო რეჟიმს. არ გადადოთ თქვენი გეგმები. დააკვირდით თქვენი თმის პროგრესულ ზრდას, რაც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს თქვენს თვითშეფასებას. გადანერგვის შემდეგ ყველაფერი უკეთესობისკენ იცვლება, მათ შორის თქვენი ცხოვრებაც. დიამედი.